მუშაობას. NDI-ის საზოგადოებრივი აზრის კვლევის ახალ შედეგებს აქვეყნებს. გამოქვეყნებული მონაცემები არმოიცავს პარტიების რეიტინგებს და ძირითადად საზოგადოებრივი ცხოვრების პოლიტიკურ უპირატესობებს და სოციალურ და ეკონომიკურ პრობლემებს ეხება. შედეგების მიხედვით, ყველაზე მნიშვნელოვან ეროვნულ საკითხებს შორის პირველ ადგილზე დასახელდა სამუშაო ადგილების რაოდენობა, 62%-ისთვის არის ეს უმნიშვნელოვანესი საკითხი, შემდეგ მოდის ტერიტორიული მთლიანობა 39%-ით და ხელმისაწვდომი ჯანდაცვა 31%-ით. 2013 წლის სექტემბრის კვლევასთან შედარებით იმ რესპონდენტების რაოდენობა, ვინც თავს დაუსაქმებლად მიიჩნევს, 4%-ით გაიზარდა. Მოსახლეობის 63% მიიჩნევს, რომ 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ სამუშაო ადგილების რაოდენობა არ შეცვლილა, 4% მიიჩნევს, რომ ადგილების რაოდენობა გაიზარდა. Რაც შეეხება 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ კრიმინალის დონეს, 21% მიიჩნევს, რომ კრიმინალის დონე გაიზარდა, 45%-ის აზრით იგივე დარჩა, 20%-ის შემცირების ტენდენციას ხედავს. Კითხვაზე, თუ როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველო. გამოკითხულთა 6% მიიჩნევს, რომ სწორი მიმართულებით, 46%-ის აზრით არასწორი მიმართულებით, 28% მიიჩნევს, რომ ვითარება საერთოდ არ იცვლება. გამოკითხულთა 54% მიიჩნევს, რომ ქვეყანაში არის დემოკრატია, 35% აცხადებს, რომ დემოკრატია არ არის. Respondentebis 43%-ის აზრით საქართველო უკვე დემოკრატიულია, მაგრამ კიდევ სჭირდება გაუმჯობესება. 31%-ის აზრით კი ქვეყანა ჯერ არ არის დემოკრატიული, მაგრამ ქვეყანა ამ მიმართულებით მიდის. 11%-ის აზრით კი ქვეყანა მხოლოდ საზოგადოების ნაწილისთვის არის დემოკრატიული. Ახორციელებს თუ არა ხელისუფლება ქვეყნისთვის მნიშვნელოვან ცვლილებებს. Ამ მოსაზრებას ეთანხმება 15%, ნაწილობრივ ეთანხმება 58%, ნაწილობრივ არ ეთანხმება 12% და საერთოდ არ ეთანხმება გამოკითხულთა 8%. ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობისა და განათლების რეფორმები არის ყველაზე სასურველი და ყველაზე მოსალოდნელი რეფორმები საქართველოს მოსახლეობისთვის, შესაბამისად 52, 37 და 31%-ით. კვლევა ჩატარდა არჩევნების ჩატარების შეფასების მიზნითაც. 94% მიიჩნევს, რომ საპრეზიდენტო არჩევნები ძალიან კარგად ჩატარდა. იმავეს ამბობს შაშანდელ საპარლამენტო არჩევნებზე მოქალაქეების 34%. მოგწონთ თუ არა საქართველოს ამჟამინდელი ურთიერთობა რუსეთთან? მომწონს, პასუხობს 22%, არ მომწონს, ამბობს გამოკითხულთა 72%. საქართველოს ევრაზიულ კავშირში გაწევრიანებას სრულად ან ნაწილობრივ ეთანხმება გამოკითხულთა 11%, ხოლო ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებას მხარს უჭერს მოსახლეობის 68%. არც ერთ არჩევანს არ ეთანხმება გამოკითხულთა მხოლოდ 4%. ამავე კვლევაში ბიძინა ივანიშვილის მიერ პრემიერის პოსტის დატოვებამდე მიღებული ბოლო გადაწყვეტილებებია შეფასებული. კითხვაზე მოგწონთ თუ არა ბიძინა ივანიშვილის მიერ პრემიერის მინისტრის პოსტზე დასახელებული კანდიდატი ირაკლი ღარიბაშვილი, დადებითი პასუხი რესპონდენტთა 79%-მა გასცა. რაც შეეხება კითხვას, როგორ აფასებენ რესპონდენტები ბიძინა ივანიშვილის მიერ პრემიერ მინისტრის თანამდებობის დატოვებას და რომელ მოსაზრებას ეთანხმებიან ყველაზე მეტად გამოკითხულთა 45%-მა განაცხადა, რომ ეს არ მოახდენს გავლენას, რადგან ბიძინა ივანიშვილი ისევ აქტიურად იქნება ჩართული პოლიტიკურ და მართლობასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებებში. 15%-ის აზრით ეს ხელს შეუწყობს მრავალპარტიული დემოკრატიის და სამთავრობო ინსტიტუტების შემდგომ განვითარებას. ასევე 14% მიიჩნევს, რომ ეს წარმოშობს გაურკვევლობასა და არასტაბილურობას ქვეყნის მართლობასა და კოალიცია ქართულ ოცნებაში. შეგახსენებთ, კვლევა 13-დან 27 ნოემბრის პერიოდში ჩატარდა და სულ გამოიკითხა 3915 რესპონდენტი. პირველად, ჩვენი კვლევების განმავლობაში საქართველოს მოსახლეობის 9%-ზე მეტი აცხადებს, რომ დღეს საქართველოში არის დემოკრატია. დიდი უმრავლესობა ეთანხმება მოსაზრებას, რომ ხელისუფლება ახორციელებს მათთვის მნიშვნელოვან ცვლილებებს. სამუშაო ადგილები კვლავ ნომერ პირველი თემაა. წინა კვლევასთან შედარებით 4%-ით გაიზარდა იმ ადამიანთა რაოდენობა, ვინც თავს დაუსაქმებლად მიიჩნევს. ეკონომიკურ მდგომარეობაზე აცხადებენ, რომ გაუმჯობესდა 2012 წელთან შედარებით. უმეტესობა აცხადებს, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება, თუმცა უკმაყოფილოები არიან საქართველოს ამჟამინდელი ურთიერთობით რუსეთთან. საგარეო პოლიტიკური ინიციატივებს რაც შეეხება, უფრო მეტი ადამიანი ემხრობა რკინიგზის განახლებას, რუსეთთან აფხაზეთის გავლით და სოჭის ოლიმპიადაზე ქართველი სპორტსმენების მონაწილეობას, თუმცა ეს მაჩვენებელი დაკლებულია წინა კვლევასთან შედარებით. იმ ფონზე, რაც ხდება უკრაინაში, საქართველოში აბსოლუტური უმრავლესობა მხარს უჭერს ევროკავშირში გაწევრიანებას და მხოლოდ 11% ევრაზიის კავშირში გაწევრიანებას.